ახალქალაქის კარტოფილი ჯავახეთის ისტორიაში ერთადერთი ბრენდია, რომელიც საკპატენტმა დააპატენტა. შედეგად სუპერმარკეტებში ყოველ სეზონზე დაფასებული კარტოფილი აქტიურად იყიდება. საქართველოს წამყვან სუპერმარკეტებში ახალქალაქის კარტოფილი პირველად გასულ წელს შეიტანეს. სკეპტიკური განწყობის მიუხედავად, დაფასებული პროდუქტი უფრო აქტიურად გაიყიდა, ვიდრე ტომრებით შეტანილი. ასოციაცია ახალქალაქის კარტოფილის გამგეობის თავმჯდომარის თქმით, ბრენდირებულის მიმართ სანდოობა ბევრად მაღალია. გარდა ამისა, მომხმარებელმა იცის, რომ ახალქალაქში წარმოებული კარტოფილი კარგი პროდუქტია, შედეგად ბაზარზე მოთხოვნილება გაჩნდა. დაფასებულმა კარტოფილმა აჯობა, ასე ვთქვათ, გაყიდვაში, მით უმეტეს რომ სადღაც 10-15 თეთრით უფრო ძვირი იყო ვიდრე ისა. აჯობა და ეს მოთხოვნილება გაჩნდა და წელს ეგრევე შევაჩერეთ, იმიტომ რომ ჩვენ ჯერჯერობით არ ვიყავით მზად მარაგების მართვაში. ამიტომ ჯავახეთის აგრო კომპანია ახლა ფიქრობს, რომ მარაგების მართვისათვის პატარა საწყობი აქ ავაშენოთ, სადაც მოხდება მარაგების შეგროვება და შემდეგ ტრანსპორტირება და ტრანსპორტის უზრუნველყოფა. მახარე მაცუკატოს რეგიონების ეკონომიკური განვითარების პროგრამასთან თანამშრომლობის მრავალწლიანი გამოცდილება აქვს. პროგრამის მიერ გამოცხადებული საგრანტო კონკურსისთვის მან მეგობრებთან ერთად ახალქალაქში შეპესე ჯავახეთის აგროკომპანია შექმნა და კარტოფილის დასახარისხებელი დანადგარი შეიძინა. შედეგად კულტურის გადარჩევა ბევრად სწრაფად და მარტივად ხდება. იყო გამოცხადებული კონკურსი, რომ მონაწილეობა მიიღო გარკვეულწილად ამ დანადგარებთან დაკავშირებით. თუ რა გვჭირდება, რა იყო საჭირო საერთოდ რეგიონისათვის, იქ სასაწყობე მეურნეობები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამისათვის შეიქმნა შპს ჯავახეთის აგროკომპანია, რომელმაც განაცხადის დაწერა და მოხდა ამ განაცხადის მიხედვით გრანტის მიღება და დაფინანსება. Ну 50% გარკვეული თანამონაწილეობა ჩვენ ჩავდეთ შენობები ავაშენოთ. დღეისათვის მახარი მაცუკატოვის სხვა ფერმერებთან ერთად ასოციაცია ახალქალაქის კარტოფილს ამუშავებს. მის შემადგენლობაში 8 კოოპერატივი შედის. ფერმერული გაერთიანებების მეშვეობით იგი მარაგის დაგროვებას გეგმავს, რათა შემდეგ ბრენდირებული კარტოფილი სუპერმარკეტებს ამოუწურავად მიაწოდოს. რეგიონების ეკონომიკური განვითარების პროგრამის მეშვეობით გააფართოვა საქმიანობა ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო სამსახურმაც. პროგრამის მხარდაჭერით 3 წლის წინ საკონსულტაციო სამსახურმა მეკარტოფილე ფერმერებთან ტრენინგები დაიწყო. შემდეგ კი კონსულტანტებმა 4 ჰექტარ სადემონსტრაციო ნაკვეთზე 2 ჯიშის კარტოფილი დათესეს. გურამ ჯინჯოლაძე ამბობს, რომ სამომავლო საქმიანობის გაძლიერების მხრივ პროგრამა მათ სამსახურს დიდი იმპულსი მისცა. მნიშვნელობა ძალიან დიდია. პირველ რიგში ეს არის ცოდნის გაღრმავება. ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ სისტემატურად უცხოელი სპეციალისტები ჩამოდიან ჩვენთან და ასე თქვა ახორციელებენ სხვადასხვა ტიპის კონსულტაციას, თუ როგორ უნდა მართოთ ჩვენი მეურნეობა, როგორ უნდა, რა ახალი ტექნოლოგიებია სოფლის მეურნეობაში და ამით ეს ამ ინფორმაციის გაცვლით და სწავლებით, რა თქმა უნდა, ჩვენი თანამშრომლები, თითოეული თანამშრომელი ძალიან ასე თქვა დიდ სარგებელს ღებულობს. და მეორე, ეს არის რა თქმა უნდა გარკვეული მატერიალური დახმარება, რომელიც ბიზნესში ყოველთვის ასე თქვა მნიშვნელოვანია. და ეს თუნდაც ის 4 ტრენი ნაკვეთიდან მიღებულმა შემოსავალმა რა თქმა უნდა დიდი იმპულსი მიმისცა ჩვენ ორგანიზაციის განვითარებას. სპეციალისტები თანხმდებიან, რომ ფერმერებისთვის არასამთავრობო თუ სამთავრობო სექტორის მხარდაჭერა მნიშვნელოვანი და გადამწყვეტია. ამისთვის კი აუცილებელია ასოციაციებისა თუ ფერმერული მეურნეობების ჩამოყალიბება, რადგან ცალკეული ფერმერისათვის მიზნის მიღწევა ბევრად რთულია. ბრენდირებული და დაფასებული პროდუქტის შექმნა კი დღეისათვის სარეალიზაციო ბაზრების გარანტიაა.